ქვემო ქართლის მასშტაბით 2016 წლის 8 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებზე საჩირობის საკმაოდ მაღალი რიცხვი დაფიქსირდა. კენჭისყრის შემაჯამებელ ოქმებზე კომისიის ბეჭდის დასტურის არ ქონა და დაუცველი ბალანსი. ის ძირითადი დარღვევებია, რა მიზეზითაც საჩირები 2016 წლის საპარლამენტო არჩევნების დღეს არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ დაიწერა. საქართველოს იურისტთა ასოციაციის მიერ დაწერილი ოქმების საერთო რაოდენობიდან ქვემო ქართლის მასშტაბით რუსთავში 1, მარნეულში 5, ხოლო დმანისში 1 საჩივარი დაკმაყოფილდა. საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის რუსთავის ოფისის ხელმძღვანელმა ეკა ფავლენიშვილმა ქვემო ქართლის გადამღებ ჯგუფთან იმ საჩივრებზე ისაუბრა, რომელიც განსახილველად სასამართლოს გადაეცა. ქვემო ქართლის მასშტაბით მარნეულის 22 საარჩევნო ოლქის 51 უბანი ერთადერთია, სადაც არჩევნების შედეგები ბათილად იქნა ცნობილი, რაც ნიშნავს იმას, რომ ამ უბანზე პროპორციული წესით არჩევნები კიდევ ერთხელ ჩატარდება. კენჭისყრის შედეგების შემაჯამებელი ოქმები არ არის დამოწმებული კომისიის ბეჭდით, ძირითადად ამ სახის დარღვევები მოიძებნებოდა, ისა გამოიკვეთა, აგრეთვე შემაჯამებელი ოქმების არასწორად შევსება, ბალანსი არ არის ძალიან ბევრ ოქმში დასმული. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის რუსთავის ოფისმა ქვემო ქართლის მასშტაბით სულ შეიტანა საჩივარი რუსთავში 10 უბანთან დაკავშირებით. აქედან განხილული იქნა გუშინ ჩვენი საჩივრები და დაკმაყოფილ და ნაწილობრივ მხოლოდ 52 უბანთან დაკავშირებით. მარნეულის 22 საოლქო საარჩევნო კომისიამ დააკმაყოფილა ჩვენი 5 საჩივარი. მოგეხსენებათ, რომ 52 უბანი მთლიანად ბათილად იქნა ცნობილი. გარდაბანში საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის რუსთავის ოფის საჩივარი არ დაუწერია, მაგრამ სხვა ორგანიზაციების მიერ იქნა დაწერილი საჩივრები, როცა დაინიშნება მეორე ტური, საიას რუსთავის ოფისი დააკვირდება მეორე ტურის არჩევნებზე.